მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. დიდი ხანია სალვადორ დალის ტარო არ გაგვიშლია. ეს არის ძალიან ძალიან სასწაული, ძალიან ისეთი საინტერესო ტარო თავისი ინფორმაციით, თავისი სიმბოლოებით. ძალიან მეტყველი და ძალიან იდუმალი, სხვათაშორის მისტიური. და საუბრობთ რაზე? რას ფიქრობს კონკრეტული ადამიანი თქვენზე ეხლა ამ ეტაპზე? მისგან ბევრს ვერაფერს ვერ იგებთ, კონტაქტზე არ გამოდის, არც ლაპარაკობს, ამჯობინებს დუმილს, ვერაფერს ვერ იგებთ, რა სჭირს, რა ხდება მის ცხოვრებაში, მის პირადში, მისი ჯანმრთელობა და ასე შემდეგ. საერთოდ რას აპირებს თქვენთან მიმართებაში? გნახოთ და გკითხოთ. ჯერ თავდაპირველად ვკითხოთ, რა ურთიერთობაა ეს საერთოდ? როგორ ხედავს ტარო ეხლა ამ ურთიერთობას? ურთიერთობა, რომელსაც ჭირდება მკურნალობა, განკურნება, გასუფთავება ენერგეტიკულ დონეზე. ღვთისშეწევნა არის, სამყაროს თანადგომა არის. სამყარო ახლოს არის თქვენთან ისე, როგორც არასდროს არ ყოფილა. აგვერდება სიტუაციას და როგორც ყველაზე მეტად, აი უკეთესი ვარიანტი იქნება, აი ისე გადაწყდება ყველაფერი. ზომიერება, ეს არის ერთი განმარტება. მეორე განმარტება კიდე ორი ადამიანის ურთიერთობა და ეს ურთიერთობა გადის, როგორ გამოცდას იცით, გამოცდას გადის ეს ურთიერთობა. სამყაროს უნდა რომ თქვენ ერთად იყოთ, მაგრამ აი რამდენად გაუძლებთ ამ გამოცდებს, აი ეს არის საინტერესო, ხო? ემოციებში ხართ, აი არ ვიცი, ორივე. აბა ნახოთ, შევხედოთ ერთი თქვენი გზნობები მის მიმართ. თქვენი გზნობები მის მიმართ შევეკითხოთ. სალვადორ დალი როგორ ხედავს თქვენს გზნობებს მის მიმართ? მიმდინარეობს საჯარო გაშლა. ეს არ არის პერსონალური გაშლა. ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცა იფიქრებს, რომ აი ჩემ ცხოვრებასთან ძალიან ახლოს არის ეს და არის ესეთი კომენტარები, რომლებიც არიან ძალიან ისეთი კმაყოფილები, მსმენელები და მეუბნებიან, რომ რეზონირდა საჯარო გაშლები, რეზონირდება ჩემთან მიმართებაში. კი ბატონო, ძალიან კარგი. მაგრამ უფრო ზუსტ ინფორმაციის გაგება შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს გაშლის შემთხვევაში. ეს ბუნებრივია, როცა უშუალოდ შემკითხველი ზის ტაროლოგის წინაშე, სვავს შეკითხვებს და ხებულობს პასუხებს. ესე იგი, შეკითხვაზე პასუხი. როგორ ხედავთ თქვენ? აქ ამოვიდა რაღაც მონეტები, ტუზის მონეტები, რაღაცა სიახლე, რაღაცა პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. შეიძლება ფინანსური პრობლემა იყოს. ფინანსური პრობლემა, რომელიც მოდის უფრო მამაკაცის მხრიდან. მამაკაცი, რომელიც დარწმუნებულია თავის სისწორეში, თავის სიმართლეში, თავის, აი არ ვიცი რა, თავის სიმაგრეში, ასე ვთქვათ, რომ მაგარი კაცია. აი ეს არის მაგი ადამიანი, რომელიც დარწმუნებულია. იცით რა არის, გარკვეულწილად გამოსდის კიდევაც ამ ადამიანს სხვადასხვა საქმეები, აი მიდგომა, მაგათაც საქმის გაჩარხვა, საქმის მოგვარება, ადამიანებთან კონტაქტი და გარიგება. ესეთი რაღაცები გამოსდის. აი მაგათ ქალის შებმა. კი ბატონო, ესეც მშვენივრად გამოსდის და ქალებში ძალიან ისეთი პოპულარობით სარგებლობს ეს მამაკაც. მაგრამ არის ძალიან თავისებური და კიდევ გეუნებით სხვადასხვა ბერკეტებს ფლობს. დიპლომატია, ჭკუა, გონება, ფინანსები. გარეგნობაც არაუშავს რა. აი ესე, ვნახოთ აბა მის ცხოვრებაში დღეს რა ხდება. ცეცხლოვანი ენერგიები გიზგიზებს მის ზურგს უკან. რაღაცა ენერგიები ჭარბობს, ცხელი ენერგიები ჭარბობს მის მიღმა. ნახოთ. რას ფიქრობს ეს ადამიანი ეხლა? ეს ადამიანი, ნახეთ, მინდა რომ მიაქციოთ ყურადღება თქვენ ქალბატონი, რომელიც ელოდებით მისგან ნაბიჯებს. რატომ არ დგავს ნაბიჯებს, რატომ არ გამოდის კონტაქტზე, რატომ არ მელაპარაკება და ასე შემდეგ. მას აქვს ფიზიკური პრობლემა, ანდა სულიერი პრობლემა, რომელიც აისახება ჯანმრთელობაზედაც.
ათიანის ხმლები, შეგიძლიათ დაგუგლოთ და ნახოთ ათიანის ხმლები რასაც ნიშნავს. ხმალი საერთოდ ტაროში არის სიტუაცია, გონება, აზროვნება, ლოგიკა. აქ ჩანს სიტუაცია, სადაც ადამიანი უბრალოდ ვერაფერს ვერ აკეთებს. ვერც ლოგიკაში ვერ ჯდება, გესმით? აი რაღაცა გამოუვალი სიტუაცია აქვს. ათიანის ხმალი პირდაპირ დასობილია ადამიანზე, ხო? რაღაცა ესე. ცეთი შინაარსი აქვს ამ არკანს. ასე რომ ჩემოკარგებო, აი ეს ამპარტავანი ადამიანი, რომელიც ბუსს არისვავს ზედმეტად თავზე, შეიძლება აღმოჩნდეს ასეთ მდგომარეობაში და ესეთი ადამიანები უფრო აღმოჩნდებიან ხოლმე ასეთ მდგომარეობაში. რატომ? იმიტომ რომ სამყაროს უბრალოდ არ უყვარს ესეთი ამპარტავნება. არ უყვარს სამყაროს და რამდენჯერაც ასეთი ამპარტავნება იქნება ადამიანების მხრიდან, იმდენჯერ მათ ელოდებათ განსაცდელი სხვადასხვანაირი. ეს უნდა იცოდეთ. ეს არის სამყაროს დაუწერელი კანონი. ამპარტავნება ისჯება. შეიძლება დაისაჯოს ჯანმრთელობით, შეიძლება დაისაჯოს ფინანსური კრიზისით, შეიძლება დაისაჯოს პირად საკითხებში, აი ოჯახური ნგრევით და ურთიერთობის ნგრევით და სხვადასხვა პრობლემებით. და ამ დროს მისი გრძნობა თქვენს მიმართ ნახოთ, აბა როგორ ხედავთ თქვენ მისი გრძნობა თქვენს მიმართ. ესე იგი კიდევ და კიდევ საუბრობთ ურთიერთობაზე, რამდენადაც ადამიანებს ყველაზე მეტად აინტერესებთ ორი ადამიანის ურთიერთობა, შეყვარებულების ურთიერთობა, ოჯახის აღდგენა, ცოლ-ქმრული ურთიერთობა, საყვარელ მამაკაცთან, საყვარელ ქალთან ურთიერთობის დალაგება, მისი ნაბიჯები, მისი დაბრუნება და ასე შემდეგ. მეორე პლანზე არის უკვე კარიერა, ფინანსები, ბიზნესი და დანარჩენი შემდეგ, ჯანმრთელობა და ასე შემდეგ. ხო, მე გითხებიან, რატო საუბრობთ სიყვარულზე და შეყვარებულებზე? იმიტომ რომ მეტი დაინტერესება ამაზე და შეიძლება ითქვას სიყვარული მართავს კაცობრიობას. სიყვარული და სიძულვილი. აი ეს არის. ხო, ნახოთ ახლა მისი ნაბიჯები ბოლოს და ბოლოს, მისი ნაბიჯები და პერიოდი ვთქვათ ახლა. ორ თვეში, ანდა ერთი თვე ვთქვათ, ერთ თვეში, 30 დღეში. მისი ნაბიჯები, ნახოთ თქვენკენ მისი ნაბიჯები. ამოვიდა ესეთი არკანი. იქნება კამათი, იქნება როგორი კამათი იცით? დიალოგი აუცილებლად გარდაუვალია დიალოგი თქვენ შორის. ისიც რომ თავისას იტყვის, თქვენსაც იტყვით და მოკლედ, აი რომ ვერ თანხმდებით ერთმანეთზე, იცით? ხო, ეს ურთიერთობა როგორია? იცით, ხან რო გაჩნდება ტოლვა, ხან რო ჩაქრება, ხან რო გაჩნდება, ხან რო ჩაქრება. სალვადორ დალიმ ასე დაგვიხატა ჩვენ ტარო, სადაც არის სურვილი, იქ არის ფრთებგაშლილი პეპელა. მე მგონი ხედავთ თქვენ, ზოგან დაგედილი აქვს და დახურული აქვს ფრთები პეპელა, ზოგან გახსნილი, ხო? რამდენ პეპელას აქვს გახსნილი ფრთა? 1 2 3. 3 პეპელა. Ну, а як сами пепела არის ფთა გაშლილი და ერთი პეპელა არის ძალიან ისეთი ჩაკეტილი. ხო, ეს არის საუბარი, რომელიც არის წენა ნარევი, იქნება გარკვეულწილად ჩაკეტილი, რაღაცა გულის კარი ჩაკეტილი და ნაწილობრივ გახსნილი. ხო, შემდეგ ვნახოთ, როგორ დასრულდება აი ეს დიალოგი და რამდენად აისახება თქვენს მომავალზე. თქვენს მომავალზე რამდენად აისახება მამაკაცი, რომელიც არის ამომწყები ამ დიალოგის. ერთი წამით შევხედოთ და ქალბატონიც ამოვიდა. მამაკაცი, რომელიც თითქოს ცდილობს, რომ იმის მაგივრად რომ გავიდეს ეს ურთიერთობა და რაღაცნაირად გაიხსნას ეს კვანძი, ხო, გაუგებრობა. არა, არ ცდილობს ამას. არ ცდილობს ამას, რომ მორიგება მოხდეს. არა. არ ცდილობს. აბა ვნახოთ ახლა თქვენი პოზიცია. თქვენი პოზიცია აქ ასეთია. თქვენ გაქვთ არჩევანი, მშვენიერი, კარგი არჩევანი, ორიანი კვერთხები. ეს არის რომელზე გააკეთოთ არჩევანი.
პირველი არჩევანი, რომელზედაც ხართ დაღნობილი და თითქოს აი თქვენს მომავალს ხედავთ, იცით? მომავალი, რომელიც არის ნათელი, რომელიც მოგიტანთ თითქოს უფრო მეტ ბედნიერებას, უფრო მეტ სიხალისეს, უფრო მეტ ნათელ ფერებს და შიბწყვიანეს, გესმით? და წარსული კი დაკავშირებულია ავადმყოფობასთან, დაკავშირებულია გამოფიტულ პიროვნებასთან. ეს არის, ნუ აქ სიმბოლოები არის ესე. პიროვნება, რომელიც ენერგეტიკულად არის გამოფიტული და არ არის გამორიცხული, რომ ეს იყოს ენერგო ვამპირის თქვენთან მიმართებაში. სანამ აი ამ უკანა, რა ქვია მას, კვერთხს არ მოაწესრიგებთ, ანუ კვერთხი, ეს არის წარსული, ეს არის მომავალი. წარსულის კვერთხი დაკავშირებულია წარსულთან, ნერვიულობასთან, მამაკაცთან და პიროვნებასთან. პიროვნებასთან, ურთიერთობის დაალაგებასთან. გესმით? სანამ ამას არ დაალაგებთ, მანამდე თქვენი მოსვენება არ იქნება. უნდა დაალაგოთ ეს სიტუაცია და ის შემდეგ იყუროთ მომავლისკენ. ვნახოთ ეს დაალაგება თუ ჩანს, აბა, წარსულის დაალაგება. წარსულის დაალაგება. აქ ჩანს ქალბატონი, რომელსაც ეხვეწება მამაკაცი, თასით ხელში. კი ბატონო, აქ ჩანს მისი ნაბიჯები. მისი ნაბიჯები გააქტიურებული მამაკაცი, ანუ მისი სურვილი გამოკვეთილია. და თქვენი პოზიციაც ჩანს, თქვენ თითქოს განზე იჭერთ თავს, თითქოს აღარ გსურთ მასთან ყოფნა, ან და მოჩვენებითია ეს ყველაფერი. რომ თითქოს არ გსურთ მასთან ყოფნა. მაგრამ ფაქტია, რომ მამაკაცი ჩანს აქ თასით ხელში და ეს არის სიმბოლო იმისი, რომ ნაბიჯებს დგავს თეთრ რაშზე ამხედრებული მამაკაცი და დგავს ნაბიჯებს თქვენკენ, გრძნობებით, ფიალით ხელში. და კიდევ ერთხელ გიმტკიცებთ სიყვარულს. აი ესეთი ინფორმაცია თქვენთვის, შემოკარგებო. ძალიან რთული ურთიერთობა, მინდა გითხრათ, არ არის მსუბუქი ურთიერთობა, იმიტომ რომ პიროვნებიდან მოდის. თვითონ თქვენი პარტნიორი არის ცოტა ესეთი თავისებური, აი ნახეთ, საკუთარ თავში დარწმუნებული, საკუთარ ძალებში დარწმუნებული, რომ მას არაფერი არ ეშლება და ძალიან პოპულარულია ქალებში მიღებული და ასე შემდეგ, და არასოდეს არ გაუჭირდება ქალის პოვნა. არიან ასეთი მამაკაცები, რომლებიც საკუთარ თავში არიან დარწმუნებულები. და ასე ცხვისახოცებივით იცვლიან ქალებს. მაგრამ დგება მომენტი, როცა ასე ვეღარ ხდება და ვეღარ ახერხებენ ასე ცხვისახოცივით ქალების მოშორებას და მიყვანას სახლში, ხო? არის ეს ალბათ ან ასაკის ბრალია, ან მისი პოპულარობის დავარდნის ბრალია, რეიტინგის, ასე ვთქვათ. მოკლედ ეხლა ისეთი პერიოდი აქვს ამ ადამიანს, რომელსაც აი ეს რეიტინგი მაინც ისეთი მაღალი აღარ არის. და ამიტომ შეიძლება ითქვას, კიდევ და კიდევ ცდილობს, რომ თქვენთან აღადგინოს ურთიერთობა. ფაქტია, აქ ჩანს მისი ნაბიჯები. მისი ნაბიჯები, მაგრამ თქვენ ჩანხართ აი აქ ძალიან ისეთი თავაწეული, ამაყი და მე მომწონს თქვენი საქციელი, ასეთი ქალი, რომელიც უბრალოდ თავის ფასი იცის, საკუთარი თავის ფასი. ძალიან კარგი. და მოდით მე ალბათ, ხო, თქვენ ალბათ გაინტერესებთ საბოლო პასუხი, საბოლო როგორ ჩანს ეს ურთიერთობა, გადაცა წლის ბოლოსთვის. წლის ბოლოსთვის როგორ ჩანს თქვენი ერთად ყოფნა, ნახოთ. წლის ბოლოსთვის როგორ ჩანხართ თქვენ? როგორ ჩანხართ თქვენ? 10-იანის კვერთხები. 10-იანის კვერთხები და დემონიც. რაღაცა შავი ძალები ამოდის, შემოკარგეო, შემოკარგო. მე არა მგონია, რომ თქვენ იყოთ ახლა შეპყრობილი ამ ძალებით, უფრო ეს არის დაკავშირებული კონკრეტულ პიროვნებასთან, ვიზედაც ვსაუბრობთ. აი. შავი ძალები. ან შეიძლება მაგია ქონდეს გაკეთებული, ან ავანპოფობა ჩანდეს. მოკლედ პიროვნება, რომელიც ნაბიჯებს დგავს და არ გირჩევთ, რომ ამ პიროვნების გზას გაყვეთ, იმიტომ რომ იმას რაღაც მკვეთრად არჩეული თავისი გზა აქვს, გესმით? და აი იქით ურჩევნია. იქით ურჩევნია, რაც არ უნდა ურჩიოთ თქვენ, რომ არ აქეთ წამოდი, აქეთ გადარჩები. არა, ის მაინც იქით იწევს და ამიტომ ვერაფერს ვერ გააკეთებთ. და თქვენც რომ არ გადაგიყოლოთ, ხო, ამიტომ გაუშვით ნებაზე. შეიძლება ეს ერთგვარი განსაცდელია მისთვის, რომ ჯგუაზე მოიყვანოს სამყარო, გამოაფხიზლოს. და ნუ შეუშლით ხელს ამ პროცესებს, ხო? ნუ შეუშლით ხელს.
და რაც შეეხება ამას, მისი ნაბიჯები ეს ძალაში რჩება. მისი ნაბიჯები, რომელიც თქვენკენ მოდის და თასით ხელში ადამიანი. აი მოკლედ, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, საჯარო გაშლა, კონკრეტულ პიროვნებებზე, კონკრეტულ წყვილზე, ქალზე და მამაკაცზე. შეიძლება ვიღაცაზე რეზონირდეს, შეიძლება ვიღაცაზე არა, ბევრზე რეზონირდეს, ბევრზე არა. ეს ხო საჯარო გაშლა იყო ჩემო გარგებო. ახო, მოკლედ, თუ რამე გენიშნათ, გაითვალისწინეთ. და რო ჩვენ ასეთნაირად გვაფრთხილებს მინიშნებებით ქვეცნობიერის დონეზე. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ. თითოეული თქვენი მოწონება არის ძალიან ძვირფასი ჩემთვის, როგორც სამოტივაციოთ, რომ კიდევ და კიდევ მქონდეს მოტივაცია და ინტერესი, რომ თქვენთვის გავშალო. სრულიად უსასყიდლოდ ტარო, საჯაროთ. მადლობთ ყოველი ლაიქისთვის, მადლობთ ყოველი მოწონებისთვის. აგრეთვე ვინც იწერთ ტაროს არხს, ყველას დიდი მადლობა. ვისაც გამოწერილი გაქვთ თქვენს, დიდი მადლობა. ვინც დღემდე მომყვებით, აი ასე ერთგულად. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალში ვკითხავთ.